1937 წლის წინ 1786 წლის 8 ივნისს ნიუ-იორკში ნაყინი გაიყიდა პირველად, არ ვიცი იცოდით თუ არა ამ ფაქტის შესახებ, მაგრამ საკმაოდ საინტერესო ისტორია აქვს თავად ნაყინს. ისტორიკოსები მიიჩნევენ, რომ ნაყინი 5000 წელზე მეტია რაც არსებობს, იგი გამოიგონეს ისეთ ადგილას, სადაც განსაკუთრებულად მაღალი და დაბალი ტემპერატურის რაიონები ესაზღვრებოდა ერთმანეთს. 3000 წლის წინ კი ჩინეთში სუფრასამშვენებ და ეს დესერტი, რომლებიც დღევანდელ ნაყინს მოგვაგონებენ, ისრაელის მეფის სოლომონის წერილებშიც არის აღწერილი მოსავლის აღებისას გაციებული წონების შენახვის ტექნოლოგია. მაგალითად, ჰიპოკრატე ხალხს ურჩევდა მიეღოთ ნაყინი დაავადების დროს. ალექსანდრე მაკედონელს ნაყინით გაუმასპინძლდნენ ინდოეთისა და სპარსეთის ლაშქრობისას. მაშინ გამოიგონეს თურმე კენკრის გაყინვა თოვლში. მონებს მთებში აგზავნიდნენ, რომ თოვლი ჩამოეტანათ. სპეციალურად შენდებოდა ყინული სარდაფები. არსებობს ვერსია, რომ მე-14 საუკუნეში სამხრეთ ევროპაში ნაყინი პირველად მარკო პოლომ შეიტანა. თანამედროვე დანადგარების გამოგონებამდე ნაყინს მხოლოდ მაღალი ფენის წარმომადგენლები მიირთმევდნენ განსაკუთრებულ წვეულებებს. ისიც პირველი თანამედროვე ნაყინის დამზადება, რომელიც ჩვენთვისაა ცნობილი, რძის, შაქრის, შოკოლადის, ვანილის და სხვა პროდუქტების დანამატებით დამზადდა საფრანგეთის ერთ ძალიან ძველ კაფე ტორტონში. ზუსტად ასეთივე შემადგენლობის ყოფილა ის ნაყინი, რომელიც ნიუ-იორკში 237 წლის წინ 8 ივნისს პირველად გაიყიდა. და კიდევ ერთი საინტერესო ამბავი მაქვს ამ დღის კალენდართან დაკავშირებით. ზუსტად ესე იგი 8 ივნისს 1824 წლისა კვებექში მეწარმე ნოა კაშინგმა პირველად სარეცხი მანქანა დააპატენტა. ხო გაინტერესებთ ნინო? თქვენ ახლა კაცში ხედავთ როგორ გამოიყურებოდა პირველი სარეცხი მანქანა, რომლის ამუშავებაში ჯერ ნაყინს ჭამდა. მოიცა გადავიდეთ ახლა სარეცხი მანქანის წარმოებაზე. ძალიან საინტერესო ისტორია აქვს თავად აი ამ სარეცხი მანქანის შექმნასაც, მაგრამ მნიშვნელოვანია, რომ ის დაპატენტდა ზუსტად 8 ივნისს. აი ახლა გამოჩნდა კადრში, როგორ გამოიყურებოდა პირველი სარეცხი მანქანა და ძალიან მინდა, რომ დააკვირდეთ აი ამ კადრს, როგორ რეცხავენ იმ მანქანით, რომელიც პირველად დაპატენტდა 1800, ანუ მე-19 საუკუნის 20-30-იან წლებში. თავად ამ ტექნიკის გამოყენების თარიღთან დაკავშირებით განსხვავებული მოსაზრებები არსებობს. ერთი რამ რისი თქმას დანამდვილებით შეიძლება ის არის, რომ პირველი ადამიანი, ვინც მექანიკური სარეცხი მოწყობილობა ამოძრავა, უილიამ ბლეკსტოუნი იყო. ამ გამოგონებელმა გარდა ამ მიგნებისა გამოიგონა ასევე საბეშტი მანქანა, რომელიც მან მეუღლის დაბადების დღეზე გამოუშვა და მეუღლეს მიუძღვნა. და როგორც ამბობენ, მაშინდელი პრესა წერდა, რომ ამ გამოგონებამ მეპატრონეს ძალიან დიდი ფული მოუტანა და რაღაც სხვაგან ვეძებოთ იგივე ეს დანადგარი. საქართველოში სარეცხი მანქანა პირველად მე-19 საუკუნის ქართველმა საზოგადო მოღვაწემ, პუბლიცისტმა და პოლიტიკოსმა ნიკო ნიკოლაძემ ჩამოიტანა. ვიცით, რომ ქალაქ ფოთის თავი ყოველივე პროგრესულის და მაღალი ტექნოლოგიების პოპულიზატორი იყო და დამნერგავი საქართველოში. ხო და ახლა ვნახოთ ნიკო ნიკოლაძის მიერ ევროპიდან ჩამოტანილი სარეცხი მანქანა. ამით უნდა დაგეწყო. დავამთავროთ. ერთ-ერთი ნივთი, რომელიც ნიკო ნიკოლაძემ ევროპიდან ჩამოიტანა, აი ასე გამოიყურება, ეს ხელით სარეცხი მანქანაა. რა თქმა უნდა, ამ მანქანაზე მოახლეები მუშაობდნენ. მე არ ვიცი ამ მანქანის ასე ტრიალი უფრო მარტივი იქნებოდა თუ ხელით რეცხვა, მაგრამ მინდა გაჩვენოთ შიგნით როგორ გამოიყურება. აი ესე გამოიყურება ხის სარეცხი დაფა, ასე თქვა. ამას რა თქმა უნდა უამრავი რამ მოყვება, მაგალითად საშროვი, რომელთაც შემდეგ უკვე გარეცხილ ნაწარმს გააშოვდნენ და ბოლოს ჭუჭიანი წყალი, რომელიც ალბათ აპარატში შეფოთა, აი აქედან გადმოიღურებოდა. მოკლედ, როცა ყვებით რაღაც კონკრეტულ ისტორიას ევროპულს, ჩვენ მას მე-19 საუკუნის დასაწყისში და უფრო ადრეც კი არ ჩამორჩებოდით, ასე რომ ვისა ტყურად უნდა იყოს. ფეხდაფეხ მიყვებოდით ყველა გამოგონებას. რომ ჩვენ ევროპული ოჯახის წევრი ვართ, იმან უნდა იყოს ყურად.